განსხვავება არის ქალ მეგობარს და კაც მეგობარს შორის? და ვიცი, განსხვავ მეგობარი მეგობარია. ჩემთვის მეგობარი არის ერთგულების, თანაგრძნობის, საინტერესოობის, აი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანთან მაინტერესებდეს ურთიერთობა. ადამიანს ვეყრდნობოდე, ვენდობოდე. Და ძალიან მნიშვნელოვანი კიდე ჩვენ ძალიან ხშირად მე ამას აღვნიშნავ ხოლმე. როდესაც კარგად ვიქცევით, ძალიან მარტივია მეგობრობა. როდესაც გვეშლება, მაშინ ხვდები ვინ არის შენი მეგობარი. ეს მითხარი შეშლა და კარგად მოგცევა, აბა. იცი რა, აი რაღაცა ყველაფერ მუშაობ, წესიერად ვიქცევი, არ ვფუთხები, არ ვიგინები, არ შემეშა რაღაცა სისულელი არ გავაკეთე. კიდე პირად ცხოვრებაში გინდა, ნუ საიდუმლოს არ შენახვას მე საერთოდ არ განვიხილავ. ეს ის თემა, რომელიც ჩემთვის არ განიხილავ.